დაგიბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლობა, როგორც დაგვირდით, სტუმართან ერთად შემოგიერთვით. დღეს გადაცემის სტუმარი გახლავთ ცხოველთა დაცვის ფედერაციის წარმომადგენელი თემურ ლაჭყეპიანი, რომელსაც აქვე მივესალმები, შუადღე მშვიდობისა თემურ. მოგესალმები, ძალიან მიხარია რომ გადაცემის სტუმარი ხართ. ახალი კანონ პროექტი უნდა მიმოვიხილოთ, თუმცა 4 ხა მეგობრების უფლებების დაცვაზე და მათ პრობლემებზე არაერთი გადაცემა გაკეთებულა ტელეკომპანია მეგათივის ინიციატივით და გადაცემა შუადღე ქუთაისში თუნდაც მაგალითისათვის რომ მოვიყვანო, ძალიან მახარებს ის ფაქტი, რომ დღესაც ვუთმობთ გარკვეულ ნაწილს გადაცემისთვის განკუთვნის, მაგრამ სამწუხაროა ის, რომ კანონ პროექტი ხო ალბათ დამეთანხმები, რომელიც იდეაში მათი მდგომარეობის გაუმჯობესებას უნდა ემსახურებოდეს, შეიძლება რაღაც ხარვეზებიც კი ვიპოვოთ, ხო, რომელიც მათ უფლებებს კიდევ მეტად დაარღვევს, თუმცა ალბათ თქვენ უკეთ ისაუბრებთ ამის შესახებ. მოგესალმეთ თუ გაქვთ სურვილი, მაგრამ უფრო წარსულში გადავიდეთ კანონ პროექტამდე, ვიდრე უშუალოდ დღის წესრიგში კანონ პროექტის განხილვა დადგებოდა, აი წინარე პერიოდში რამდენად იყო ჩვენი 4 ხა მეგობრების უფლებები დაცული. მოგესალმებით, თქვენი გადაცემა გამოირჩევა ცხოველისა, ასე ვთქვათ, ჰუმანური დამოკიდებულებით. ხშირად მიწვევთ ხოლმე ცხოველთა დამცველებს სტუდიაში, მათ შორის მეც. და აი რაც შეეხება ცხოველების უფლებების დაცვას. დღემდე, ასე ვთქვათ, პრაქტიკულად არ რეგულირდებოდა მოქმედი კანონმდებლობით მხოლოდ ერთი მუხლი ცხოველის ადმინისტრატიულ მკვლელობაზე 259 მუხლი ჰქონდა და ასე ვთქვათ პრაქტიკულად სხვა ჩანაწერი არც არსებობდა მოქმედ კანონმდებლობაში შინაურ ბინადარ ცხოველებს გულისხმობს ამ შემთხვევაში. ახლანდელი კანონ პროექტი, რომელიც არის ინიცირებული ვარიანტი, გარემოსდაცვის პარლამენტის წევრებმა მოახდინეს ინიცირება და მათ შორის, ესე იგი, ასე ვთქვათ, სანამ ინიცირება მოხდებოდა, ცხოველთა დაცვის არასამთავრობო ორგანიზაციებთან და მათ შორის ჩვენ ორგანიზაციებთან მიმდინარეობდა შეხვედრები და განხილვა. თუმცა, ასე ვთქვათ, არ იყო შედეგიანი ეს თქვენი შეხვედრები? ანუ შეხვედრები იყო, მაგრამ აი რაც მოხდა ინიცირება, სანამ ინიცირება მოხდებოდა, საბოლოო ვარიანტს გაცნობილები არ ვიყავით სამწუხაროდ. გაცნობილი არ ვიყავით, თუ რისი ინიცირება ხდებოდა საბოლოოდ. თუმცა თქვენი მხრიდან რა ტიპის ინიცირება იყო? ანუ ჩვენი მხრიდან იყო აი მანამდე აი ცხოველების ცხოველთა კეთილდღეობის შესახებ კანონ პროექტი, რაც შეეხება აი მოვლაპატრონობის წესები, პოპულაციის მართვა, როგორ უნდა მომხდარიყო, რომ სავალდებულო ყოფილიყო სტერილიზაცია, აღრიცხვიანობა ცხოველების და ასე შემდეგ, მთელი რიგი საკითხები. მაგრამ აი სანქციების ნაწილს რაც შეეხება, ასევე ცხოველების ყოლის რაოდენობის შეზღუდვის ნაწილს ამ კუთხით ჩვენი მხრიდან ასე ვთქვათ არ ყოფილა ეს ჩვენთვის ცნობილი თუ რა ხდებოდა ინიცირება და შემოიღეს ესე იგი ასე ვთქვათ მოახდინეს ინიცირება ადმინისტრაციულ სამართალთა კოდექსის სიხლის კოდექსში შესატანი ცვლილებების შესახებ და იქ არის გაწერილი სხვადასხვა პუნქტი ასე ვთქვათ ცვლილებასთან დაკავშირებით რაც ითვალისწინებს სხვადასხვა სახის პასუხისმგებლობის ზომის დაკისრებას. აი მაგალითისათვის ეხლა ვთქვათ აი მაგალითად ავტოსანტარო საშუალების მსხვილი საკმაოდ ხშირად უპასუხისმგებლო მსხვილები და ყველას ესე ვთქვათ აი ყველას გვყავს ერთი ნაცნობი მაინც ვინც ვიცით რომ შეგნებულად თავის მანქანით კლავს ძაღლებს ან კატებს ანუ შეგნებულად ხო ნუ ერთი ნაცნობი მაინც ყველას გვყავს ანუ ასე ვთქვათ საკმაოდ დიდი არის რაოდენობა ვინც ესე ასე ვთქვათ გართობის მიზნით თავის სატრანსპორტო საშუალებით ეჯახება მიუსაფარ ცხოველებს. ეხლა რა ხდება? ანუ მათ დავაკისროთო, ესე იგი, ოღონდ როგორ, ან თუ ესე მოიქცევა, მიატოვებს შემთხვევის ადგილიდან ცხოველს დაზიანებულს და მიიმალება ადგილიდან, ამ შემთხვევაში მას უნდა დაეკისროს 50 ლარი ჯარემაო. ეხლა ნახეთ რა ხდება. თუ თქვენ მანქანით დაეჯახეთ ბორდიურს, გეკისრებათ 250 ლარი ჯარიმა და თუ მიატოვებთ ამ ბორდიურს 500 ლარი ჯარიმა გეკისრებათ უკვე თქვენ. ანუ 500 ლარი გეკისრება თუ ბორდიურს მიატოვებთ და დაეჯახებთ და თუ ცოცხალ არსებას დაეჯახებით და მიატოვებთ ამ შემთხვევაში 50 ლარი სანქცია გეკისრებათ. ეხლა ანუ ეს არსებული ინიცირებული ვარიანტი, ნუ ეხლა იყო საუბრები შემდგომ რომ გავითვალისწინებთ და მოგისმენთ კომიტეტის საკომიტეტო განხილვები ჯერ არ დაწყებულა, თუმცა ჯერ არ ვიცით ეს რამდენად მოხდება.
ამის ცვლილება. ნუ ვსაუბრობ არსებულ ვარიანტზე, ამ პროექტის რა თქმა უნდა, ეს სპეციალიზირებული სპეციალურად ვინც ცხოველის სასტიკ მოპყრობაში არის, ეს ჯარიმის სანქციაც არ უნდა იყოს პირდაპირ პასუხისმგებლობის სისხლის სამართლა ნაშაული უნდა ეკისრებოდეს. და ასე ვალდებული უნდა იყოს მიაქციოს იმ ცხოველის ყურადღება, უმკურნალოს, შავტოშის სამამის ღონისძიებები, ვეტერინარული ღონისძიებები და დააფინანსოს. ეხლა რა ხდება? აი დავუშვათ თუ თქვენ თუ კი თქვენ ყავთ სახლში, ესე იგი ძაღლი, თქვენს ტერიტორიას თუ კი იცავს და ტერიტორიაზე სამაგოდ აი 50 ლარი ჯარიმდება ის ვინც კლავს და თქვენ თუ კი ძაღლი ყავთ და თქვენს ტერიტორიას იცავს აი ამ თქვენმა ძაღლმა რომ ქურდი შემოვიდეს და ან დაკმინოს თქვენმა ძაღლმა ან დაკაწროს უკვე 800 ლარი გეკისრება თქვენ სანქცია. ანუ ხო ხდებით ანუ სხვაობას რამდენად ის არის ანუ უკვე ცხოველთა მეპატრონეების და ცხოველისადმი სასტიკი მოპყრობის განმახორციელებ პირებს შორის ანუ აშკარად უფრო უკეთეს სიტუაციაში ისინი არიან ვინც ცხოველებს სასტიკად ემყრობიან ვიდრე ჩვენ ვინც ცხოველები გვყავს. ახლა ნახეთ რა ხდება აი თუ ცხოველების რაოდენობის შეზღუდვაზე არის საუბარი. თუ კი თქვენ ესე იგი ეხმარებით სახელმწიფოს იმაში რომ მიუსაფარი ცხოველების რაოდენობა შემცირდეს რაც აქვე უნდა აღნიშნოთ რომ ძალიან ბევრი კეთილი ადამიანია ხო ძალიან ბევრი კეთილი ადამიანია რომელსაც ესე იგი ქუჩიდან აყავს ეს ცხოველები ზოგს ტერიტორია აქვს დიდი ტერიტორია აქვს ზოგს საცხოვრებელი ფარჩი მიყავს ზოგს საცხოვრებელი ფართან ეზოში თავის ეზოში მოწყობილი აქვს მათთვის საცხოვრისები საკმაოდ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით იმატა ასეთი მოქალაქეების რიცხვა, ვინც ესე ვთქვათ, სოლიდარობას გამოხატავენ მიუსაფარი და უმწეო ცხოველების მიმართ. და სახელმწიფო სამყაროში საკუთარი თავის სასარგებლოდ იყენებს, როგორ ფიქრობთ? არა, მე ამას ვაუბრობ, რომ სახელმწიფოსთვის კარგ საქმეს აკეთებენ ესეთი ადამიანები და სახელმწიფო პირიქით, ესე იგი ხელს კი არ უწყობს, სანქციას უკისრებს, ანუ დიდი რაოდენობა თუ გეყოლებაო ცხოველებისა, ესე იგი დაგეკისრებაო სანქციაო. თუ გეყოლება 5 შინაურ პირადარ ცხოველზე მეტი корпуში თუ ცხოვრობ და ან თუ ცხოვრობ ასე ვთქვათ კერძო სახლში 10 შინაურ ბინადარ ცხოველზე მეტი თუ ყავს ანუ ეს არის ჯამურად ანუ კატა იქნება ძაღლი იქნება ეს არა ჯიშებს ნიშნავს ხვახვა იქნება ქართული ნაგაზი იქნება თუ ეს უბრალოდ ესეთი რაოდენობა ჩაწერეს უკვე ესე იგი თქვენ დაგეკისრებათ სანქციაო 300 ლარიანი თუ ყავს და პატრონობთ ამ რაოდენობაზე მეტ ცხოველს ეს ასევე თუთიყუშიც იგულისხმება იმიტომ რომ ეს შინაური ბინადარი კომპანიონი ესე ვთქვათ კომპანიონი ესე ვთარგმნეთ ასე ქართულ საკანონმდებლო ენაზე კომპანიონი როგორც შინაური ბინადარი ესე გადაწყვიტა მთავრობამ და რამდენად უსამართლოა ეს გადაწყვეტილება? ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, უსამართლო არის, ესე იგი, რა პირიქით, ესე იგი, ეს რა მოხდება, რომ ესე იგი, ვეღარ შეიფარებს ეს ხალხი ამ ცხოველებს, ვეღარ მოულიან, სახელმწიფოც, ესე იგი, სახელმწიფოს ამდენ ცხოველს ვერ ინახავს თავის შესაფრებში. სურს სახელმწიფოს როგორ ფიქრობთ? და გეტყვით ახლა, ისი მიღწევა სურს უпроსტად ისინი ფიქრობენ, რომ ამით სხვა თითქოს მოქალაქეები უკვეთავენ ამას, რომ წუხდებიან თითქოს სხვა მოქალაქეებს. ეს დაკვეთა საზოგადოებიდან არ მოდის და არ იყო აუცილებლობა ამის ჩაწერა. და ახლა აი ესე იგი თუ თქვენ ყავთ ამ დავუშვათ 5 ცხოველზე მეტი корпуში ან 10 ცხოველზე მეტი კერძო საცხოვრებელში უნდა შეგიძლიათ დარეგისტრიროთ საოჯახო ტიპის თავშესაფრად. და ახლა თავშესაფრის რეგისტრაციის წინაპირობად რა ჩაწერეს? ჩაწერეს ის რომ თქვენი მეზობლებისგან და ახლო მდებარე საწარმო ობიექტებისგან უნდა აიღოს წერილობითი ნებართვა. ანუ როცა ვინმე მაგალითად ხსნის პურის საცხობს, ამ შემთხვევაში პურის საცხობის ნებართვას არ ჭირდება აიღოს ნებართვა ახლო მდებარე ობიექტებიდან, მაგრამ თუ თქვენ გაქვთ საოჯახო ტიპის თავშესაფარი, მაშინ უნდა აიღოს. ხმაური სახელდება ამ შემთხვევაში. გეტყვით ახლა ხმაურზეც წერია იქ რომ ხმაურის შემთხვევაში უნდა აღმოფხრა ძაღლის ყეფაო. ეს ვერ მოხდება. შეუძლებელია ფიზიკურად თუ ძაღლის ყეფა აღმოფხრა, მაშინ იოგები უნდა ამოვაჭრა, რაც დაუშვებელია მოქმედი კანონმდებლობით. და ახლა ესე იგი ნებართვა უნდა აიღო და თქვენს გვერდით თუ არის ბანკის ფილიალი, საქართველოს ბანკის ფილიალი პირობითად, აი მე მაქვს სახლი, ჩემი სახლის გვერდით არის საქართველოს ბანკის ფილიალი, უნდა მივიდე საქართველოს ბანკის დირექტორთან, თბილისში უნდა ჩავიდე, ან ქუთაისში თუ ცხოვრობ, უნდა ჩავიდე თბილისში, უნდა მოვაწერიოთ საქართველოს ბანკის დირექტორს ხელი იმაზე, რომ მე მყავდეს ძაღლი. ეხა ის თუ მომიწერს თუ არ მომიწერს, ეს უკვე სხვა თემა. და თუ დავუშვათ მეორე გვერდით კიდე TBC ბანკი, მაშინ TBC ბანკის დირექტორთან უნდა ჩავიდეთ, იმასაც უნდა მოვაწერიოთ, იმიტომ რომ ახლო მდებარე ობიექტი არისო და შენ თუ ძაღლი ყავს, უნდა მოვაწერიო, ესე იგი,
სამეწარმეო ობიექტის ანუ ფაქტურად საოჯახო ტიპის თავშესაფრის არსებობას მინიმალურ ნიშნულამდე და საერთოდ არ ექნება მნიშვნელობა, იმიტომ სისულელი არის სული, რომ ესე იგი თქვენ უნდა მოაწეროთ, ან რომელი მეზობელი ახლა რა ინტერესი აქვს, ან მე მაგალითად პურის მაღალ საწყობსაც რო ხსნიდე და ვიყიდო სადმე ტერიტორია, იქ როცა მაქვს ახალი ნაკედის ტერიტორია, იქ მისი არც მეზობლები მომიწერენ ხელს, არც კერძო სამეწარმეო ობიექტები, მაშინ ფული უნდა გადაუხადო ამაში რაღაც გარკვეული ინტერესი რომ მქონდეთ. არის სისულელი, ეს არის არაკონსტიტუციური ჩანაწერი, არანაირი ნებართვა სინამდვილეში არ არის საჭირო. თუ ვინმე ზარალდება, თქვენ მის მეზობლად არსებული ცხოველებით, მას შეუძლია მიმართოს სასამართლოს და სასამართლომ დაადგინოს ის ზარალდება თუ არა. ანუ არსებული კანონით ისედაც შესაძლებელი არის ამის რეგულირება და ამ პუნქტების ჩამატება, რომ ჩვენ რა გარკვეული ვალდებულებები მივიმატოთ, რომ მოვაგროვოთ ხელმოწერები, მივიდეთ ობიექტების დირექტორებთან. ხო, ეს არის და აი დავუშვათ, ანუ შეიძლება სამინისტრო იყოს, ესე იგი სამინისტროს უნდა მოწევთ მინისტრს ხელი, ჩვენ გვერდით რომ რომელიღაც სამინისტრო არის. ხო და ეს არის დიახ, საუბრობდით ცხოველების ოდენობაზე, ხო? თუგი პირობითად იქნება 6 ან 7 ამ შემთხვევაში, ნუ ჯარიმების სანქციები რას მოიცავს? აი ამ შემთხვევაში ესე იგი უნდა დაეკისროს 300 ლარიანი ჯარიმა და ეს არის ასე ვთქვათ ანუ ეს აუცილებლად არის შესაძლებელი. ჯერ ერთი რომ ეს მუნიციპალურ დონეზე უნდა კონტროლდებოდეს და არა ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან თუ რისი საშუალება აქვს რამდენი ცხოველის ყოლის საშუალება. არ შეუძლია ხა თბილისში მყოფმა დეპუტატებმა დაადგინონ მაგალითად აი მაღალმთიან ყაზბეგი იქნება ეს იქ რამდენი ცხოველის ყოლის უფლება აქვს ფიზიკურად როცა არ იცი სიტუაცია როგორ დაადგენ. ამ შემთხვევაში საერთაშორისო პრაქტიკა არის ასეთი. მუნიციპალიტეტები თავიანთი საკრებულოს დადგენილებებით განსაზღვრავენ თუ იმ წესს თუ როგორ უნდა მოხდეს დიდი რაოდენობის ცხოველის ყოლა. ამ შემთხვევაში მოქალაქე, რომელსაც აქვს დიდი ტერიტორია და აქვს სურვილი, დავუშვათ იქ რაღაც რაოდენობამდე არ იქნება საჭირო განცხადება, მაგრამ თუ მას ეყოლება რაღაც დიდი რაოდენობის ცხოველი, ამ შემთხვევაში წერილობით მიმართავს მუნიციპალიტეტს, რომ მე ვაკმაყოფილებ ამადამ პირობებს, მაქვს ეს ამადამ მოცულობის ფართი მაქვს და მე მაქვს პირობები შევინახო დიდი რაოდენობის ცხოველები. რატომ არ ხდება საერთაშორისო სტანდარტების დაკოპირება თუ კი უკეთეს ვერტმობთ? ანუ ამ შემთხვევაში სამწუხაროდ არ იქნა გათვალისწინებული ეს საერთაშორისო სტანდარტი და პირდაპირ ასე ვთქვათ ჩაწერეს ხისტად ესეთი ჩანაწერი, მაგრამ აი ჯერ მაინც საკომიტეტო განხილვები წინ არის და იმედი გვაქვს რომ ეს შეიცვლება ეს ჩანაწერი და ფიქრობ რომ აუცილებლად უნდა შეცვალონ და წინააღმდეგ შემთხვევაში ასე ვთქვათ პრაქტიკულად ჩიხში შევა ცხოველების პოპულაციის მართვა ქვეყანაში. თემურ, როგორ ფიქრობ, თუ კი ცვლილებებს არ იქნება გათვალისწინებული, ანუ თქვენი შემდგომი ნაბიჯები რა იქნება? როგორც ფლობ ინფორმაციას 23 მაისამდე უნდა მოხდეს, ხო, კანონპროექტის განხილვა და დამტკიცება? არა, ეს მაისიდან, ასე ვთქვათ, ივნისის შუა რიცხვებამდე უნდა იყოს საკომიტეტო მოსმენები და აი ანუ იმ შემთხვევაში თუ უკვე ეს არ იქნება, უკვე უშუალოდ ჩვენი ანუ უბრალოდ ცხოველების მოყვარულები გამოხატავენ თავიანთ ასე ვთქვათ პროტესტს, ასე ვთქვათ, აპირებენ თუ ეს არ იქნება გათვალისწინებული, მათ ყავთ დიდი რაოდენობით ცხოველები, რომელსაც პატრონობენ, მფარველობენ და ასე ვთქვათ, დიდი გამოხმაურება მოყვება საკმაოდ როგორც ადგილობრივი ცხოველთა მოყვარულებისაგან, ის იქნება ეს სხვადასხვა ღონისძიებებს ჩაატარებენ, ალბათ საპროტესტო აქციებიც იქნება, ასევე საერთაშორისო მასმედიაში გავრცელდება ეს ინფორმაცია და ასე ვთქვათ არ იქნება, ანუ ასე ვთქვათ, ხელსაყრელი და მომგებიანი აი ასე ვთქვათ არავისთვის ასე რომ თუმცა ცხოველთა დაცვის ფედერაციის პოზიცია როგორ იქნება და ჩვენი პოზიცია არის ის რომ უნდა შეიცვალოს აუცილებლად და ასე ვთქვათ გაავრცელებს შემდგომ ამისა მიმართვას შეადგენს სპეციალურ მიმართვას შეადგენს ანუ თუ იმ შემთხვევაში თუ არ მოხდება ამის გათვალისწინება სპეციალური მიმართვა იქნება შედგენილი სხვადასხვა ორგანოების მიმართ ასევე ჩატარდება ასე ვთქვათ შეხვედრა, სპეციალური შეხვედრა, მოწვეული იქნებიან ცხოველთა დამცველები, რომლებიც არიან ასე ვთქვათ იგივე საფრთხის წინაშე და ისინი გაავრცელებენ ერთიან მიმართვას, პროტესტის გამოხატვის ფორმა იქნება და ასევე თუ ესეთი ვარიანტი დამტკიცდება, აუცილებლად მიემართება სასამართლოს ანტიკონსტიტუციურ სასამართლოს ეს ჩანაწერი თვითონ ანტიკონსტიტუციური იქნება, თუ ასეთი სახით იქნება მიღებული. და როგორ
ფიქრობთ, რისი მიღწევა სურდათ აი ამ შემთხვევაში? ეს არის მათი მხრიდან და მათი თვალით დანახული ცხოველების უფლებების დაცვა და მზრუნველობა და უბრალოდ ბიუჯეტის შევსების რაღაც წყარო, რომელიც ცხოველების მოყვარულებს საკმაოდ დიდ სანქციებს უწესებს. სიმართლე გითხრათ, ვერ გეტყვით ეს ბიუჯეტის შევსების მიზნით გააკეთეს, თუ უფრო მე მგონია რომ უფრო გააკეთეს იმის მიზნით, რომ ასე ვთქვათ ფიქრობენ დეპუტატებმა იფიქრეს, რომ საზოგადოების დაკვეთა არის, რომ შეზღუდული იქნას ცხოველთა უფლებები და მათი დამცველების ინტერესები. უფრო მეტად მე ეს მიზეზი მგონია, რომ ესე იფიქრეს, რომ თითქოს საზოგადოება უკვეთავდეს მათ ამას. ნუ სინამდვილეში ეს ანუ უკვე ეს ბოლო წლების განმავლობაში ცხოველების ეს სადმე ჰუმანური დამოკიდებულებასთან მიმართებაში ცნობიერება საკმაოდ შეცვლილი არის, ასე ვთქვათ, 10-15 წლის წინ რომ მომხდარიყო ესეთი სახით ინიცირება, უფრო ნაკლებად გასაკვირი იქნებოდა, იმიტომ რომ აი იმ პერიოდში უფრო, ასე ვთქვათ, უფრო მაღალი იყო ასეთი ტიპის მოთხოვნები საზოგადოებისაგან. მაგრამ აი ბოლო წლებში განსაკუთრებით დიდი ნაწილი საზოგადოებისა უკვე ასე ვთქვათ შეიცვალა დამოკიდებულება ამ ცხოველების კეთილდღეობასთან მიმართებაში დიდმა რაოდენობა მოქალაქეებისა უკვე გააცნობიერეს, რომ მათაც აქვთ უფლებები, არსებობის უფლება, მათაც აქვს უფლება, რომ მათზე ზრუნავდეს ვინმე და იყვნენ ასე ვთქვათ ჩვეულებრივი урბანულ გარემოში ყოფი არსებები და ეს ამის გაცნობიერების გარეშე რთულია რომ ესე ვთქვათ აღიაროს ცხოველთა უფლებები თუ ამას ვერ აცნობიერებ და მე ვფიქრობ რომ დეპუტატებმა არასწორად იფიქრეს რომ თითქოს ეს იყოს საზოგადოების დაკვეთა. ხო, თუ კი ვიტყვით. კანონ პროექტს ნუ რა კითხვით უნდა გადაეხედოს? სად უნდა შევიდეს ცვლილებები? უნდა შევიდეს აი ამ სანქციებთან მიმართებაში, უფრო მეტად დასჯადი უნდა იყოს ცხოველისადმი სასტიკი მოპყრობა, იგივე სისხლის სამართლის კოდექსთან და ცვლილებებში გეგმავენ რომ ჩაამატონ. ესე იგი თუ ეწერა ადრე რომ ჯარიმა ან თავისუფლების აღკვეთა 2 წლამდე, ეხლა ჩაწერეს ჯარიმა ან თავისუფლების აღკვეთა, მაგრამ რეალურად მაინც ჯარიმით ხდებოდა და ისევ ჯარიმით მოხდება. ეს არის ერთგვარი მესიჯი მოსამართლეების მიმართ დეპუტატების საშუალება ჩავტოვეთ ამ მუხლში, ხო? მაშინ გამოდის შედეგს არა აქვს მნიშვნელობა, იქ ეწერება 3 წლამდე, 20 წლამდე თუ 50 წლამდე თუ ჯარიმა იქნება უკვე ჩაწერილი, მაშინ უკვე მაინც ერთგვარი მესიჯი იქნება მოსამართლეების და პროკურორების მიმართ დეპუტატების მხრიდან, რომ თითქოს აი თქვენ შეგიძლიათ მხოლოდ ჯარიმით შემოიფარგლოთ თუ ვიღაც უპასუხისმგებლო პირი ეთყობა ცხოველს სასტიკად და ეს არის პირველ რიგში აი ამ ნაწილში აუცილებლად უნდა შევიდეს ცვლილებები. ასევე იმ ნაწილში ცხოველების ყოლასთან დაკავშირებით პირობები უნდა იყოს გათვალისწინებული თუ ვის რამდენი ცხოველის ყოლის და მოვლა-პატრონო ეს უნდა იყოს გაწერილი და არა ისე რომ ეს უნდა იყოს საერთოდ რეგულირებული ცენტრალური კანონით არ უნდა იყოს ეს საკითხი ამ თვითონ რაოდენობასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ეს მთელი მსოფლიოს მასშტაბით მუნიციპალიტეტის კომპეტენცია არის და არა ასე ვთქვათ ზოგადად ცენტრალური ხელისუფლების კომპეტენცია ეს და ამიტომ უნდა შეიცვალოს ეს ჩანაწერი და ზოგადად აი ძირითადად აი პასუხისმგებლობის ზომების დაკისრებასთან დაკავშირებით აუცილებლად ცვლილებები უნდა მოხდეს ცხოველთა უფლება დამცველების და მოყვარულების და ცხოველთა უფლებების ასე ვთქვათ კუთხით უნდა იყოს უფრო მეტი წახალისება უნდა იყოს და არა სანქციების დაკისრება თუ ძაღლი ყავს და თუ შენ ძაღლს იყენებ სამსახურეობრივად და დაუშვათ შენ იცავს ტერიტორიას, არ უნდა გაჯარიმებდნენ ამის გამო. თუ ცუდად ექცევი პირიქით, ესე იგი უფრო მეტი სანქციები და უფრო მეტი პასუხისმგებლობის ზომები უნდა იყოს. ანუ პირიქით უნდა იყოს, ვიდრე ეს არის. ანუ ყველაფერი უნდა იყოს, ასე ვთქვათ, საპირისპირო კუთხით, ვიდრე ეს დღევანდელ ინიციირებულ ვარიანტში არის. ჩვენ და საზოგადოება ალბათ იცნობს ისეთ კანონებს, რომლებიც კანონად დარჩა მიღებული, ხო, და არ ფუნქციონირებს. აი ამ შემთხვევაში პირობითად მე რაოდენობის შინაური ცხოველი მყავს, ანუ მონიტორინგს ვინ განახორციელებს? ანუ მონიტორინგს ახლა უშუალოდ დათვლასთან დაკავშირებით შეიძლება არც არავინ არ განახორციელოს, მაგრამ თუ კი დაუშვათ ვიღაცა მოუნდება და დაწერს განცხადებას თქვენს წინააღმდეგ, უკვე ამ შემთხვევაში ვალდებული გახდება შესაბამისი სამსახური მოვიდეს და დაგაჯარიმოს. თუ კი განაწყენებთ მეზობელს. თუ კი შეიძლება სხვა რაღაცის გამოც განაწყენოთ მეზობელი, უკვე მეზობელო გაიგებს რომ ესეთი კანონი არსებობს, დაწერს საჩივარს და უკვე მოვლენ და დაგაჯარიმოს. ანუ ფიქრობ რომ არ იქნება სპეციალურად ჯგუფი მონიტორინგისთვის განკუთვნილი, რომელიც ეტაპობრივად შეამოწმებს. ანუ უშუალოდ ახლა მუნიციპალიტეტის შესაბამის სამსახურს ევალება ცხოველების შემოწმება თუ ვის რა პირობებში ყავს, მაგრამ ესე რომ კარდაკარ დააიარონ, ანუ
ამის რესურსები არ არსებობს, ესე ვინმე მიაროს და ყველა სახლი შეამოწმოს, ეს ვერ მოხდება ვერანაირად. და რა შეგვიძლია ვუთხრათ რიგით ადამიანებს განურჩევლად იმისა, მეგობრობენ თუ არა ოთხფეხა მეგობრებთან, ვიდრე დაგემშვიდობები. შეგვიძლია უთხრათ, ანუ რომელიღით ადამიანებს, რომლებიც მეგობრობენ თუ თუნდაც ვინც მეგობრობს და ვინც არ მეგობრობს. ორივე მათგანს. ანუ ყველა ვარიანტში ის უნდა უთხრათ, რომ ანუ ასე ვთქვათ, ცხოველებსაც გააჩნიათ უფლებები და ასე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, თუ როგორ დარეგულირდება ან როგორ რეგულირდება კანონმდებლობით, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ დამოკიდებულება რომ შეიცვალოს იმის მიხედვით. ჩვენ საერთაშორისო პრაქტიკის კუთხით და საერთაშორისო ცივილიზებული საზოგადოების მაგალითი უნდა ავიღოთ და ასე ვთქვათ, ყველას მეზობელს თუნდაც გააჩნია სამეზობლო თმენის ვალდებულება. მე შეიძლება ჩემმა ძაღლმა რომ დაიყეფოს დავუშვათ ვიღაციდან ჩემი ძაღლის საყეფება უფრო დაბალი ხმაზე იყოს, ვიდრე დავუშვათ იმ მეზობლიდან ასე ვთქვათ, ხმაურის გამოსვლა შეიძლება სახლში ჩხუბობდნენ ის ჩემი მეზობლები და უფრო მეტად მათი ხმაური მაწუხებდეს, მაგრამ მე ამის გამო რომ მათი ხმაური მაწუხებს, მე მაქვს სამეზობლო თმენის ვალდებულება და ასე ვთქვათ, იგივე არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ბინადარი არის ის ძაღლი იქნება თუ კატა იქნება და მასაც აქვს უფლება რომ იცხოვროს იმ ტერიტორიაზე, სადაც ცხოვრობს და პირველ რიგში რომ ცხოველების კეთილდღეობა უნდა იყოს მხედველობაში მიღებული და აქედან გამომდინარე ამაზე ანუ საზოგადოება განისაზღვრება იმის მიხედვით, თუ მათ შორის ერთ-ერთი მთავარი მნიშვნელოვანი გამსაზღვრელი ფაქტორი რა დამოკიდებულება აქვს ცხოველების მიმართ. ჩვენ თუ ცხოველთა უფლებებს ვერ დავიცავთ, უკვე არც ადამიანთა უფლებები იქნება დაცული ჩვენს ქვეყანაში და აი ამ კუთხით, როგორც ადამიანთა უფლებები უნდა იყოს, ასევე უნდა იყოს ცხოველების უფლებების დაცული და ეს უნდა იქნას მხედველობაში მიღებული თითოეულის განვითარებული ცივილიზებული საზოგადოების წევრის მხრიდან. იმედია გაითვალისწინებენ, ხო? იმედია. და კანონის გარეშე გამოხატავთ კეთილნებას ჩვენი ოთხფეხა მეგობრების მიმართ. თემურ, იმედია კანონ პროექტში შემოცვლილებების სწორედ იმ კუთხით, რომელიც ჩვენი მეგობრების კეთილდღეობას გაითვალისწინებს. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენ მოწვევისათვის. თურქესო ტელემაყურებლებო, გადაცემის სტუმარი გახლდათ ცხოველთა დაცვის ფედერაციის წარმომადგენელი თემურ ლაჭყეპიანი, რომელსაც დავიმშვიდობები აქვე, რამოდენიმე წუთით ჩავისვენებთ და შემოგიერთებით კვლავაც, ასე რომ დამელოდეთ დროებით.